როდესაც მე ზოპელს მესმის ყოველდღურად ოჯახის ცხოვრება, ამაზე უნდა ავიღო პასუხისგებლობა. ისიც მესმის, რომ ძალიან რთულია იქ დაკითხვაზე ჯდომა, ძალიან რთულია ის, რომ მეზობელი გაიგებს იმის შესახებ, რომ მე განვაცხადე მისი ოჯახის საკითხი, ხო, ჩვენ საზოგადოებაში რაც არის ეს სტიგმა, ხო, მე განვაცხადე მისი ოჯახის საკითხი პოლიციაში და შეიძლება ამის გამო უთანხმოებაც მომივიდეს იგივე მეზობელთან, მაგრამ მანდაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ რა დგას ამის უკან. ჩვენ ჯერჯერობით ისე ურჩებით საზოგადოებად, რომელიც ბავშვს არ აღიარებს ადამიანად და არ აღიარებს, რომ ბავშვს აქვს თავისი უფლებები და რატომღაც სახელმწიფოს თვითონ ბავშვებს, არ ვიცი, უფლებადამცველ ორგანიზაციებს უფრო მეტი აქცენტი აქვს ამაზე, თუნდაც ვიდრე მშობლებს, რომ ბავშვი ადამიანია, მას თავისი მოთხოვნილებები აქვს, მას თავისი უფლებები აქვს, მას თავისი სურვილები აქვს, ხო? შესაბამისად, ხა როდესაც ოჯახი იღებს გადაწყვეტილებას, იგივე მეზობელზე ვთქვათ, ხო? მეზობელი ესე იმად თავისუფლად ვერ წავა, ვთქვათ, სოციალურ სამსახურში, ან ვერ დარეკავს პატრულში და ვერ განაცხადებს, რომ იცით რა, ჩემი მეზობელი ბავშვს ათხოვებენ, იმიტომ რომ ამის ცნობიერების დონე არ გვაქვს, რა გავლენის მომტანი არის და რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული ეს ადრეული ქორწინება და ბავშვების ქორწინება.